მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ღვთისმეტყველების საათი. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი ბრძანდება საბურთალოს წმინდა გრიგოლ ხანძთელის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური მამა იაკობ მუჯირი. მოგესალმებით მამაო და მადლობა ბრძანებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემა იქნება აღდგომის მოლოდინი ძველახთქმაში. ქრისტეს განკაცებამდე შეიძლება ასე ვთქვათ. შესავალ შეიძლება ვახსენოთ ჩვენ ესეთი რამ, რომ რა თქმა უნდა ძველიახთმის ადამიანისთვის დიდი მოლოდინი იყო ღვთის განკაცება და რატომ? იმიტომ რომ კლიმენტი ალექსანდრიელი წერს და ზოგადად რო გადავხედოთ ბიბლიის ანუ კაცობრიობის ისტორიას, ვხედავთ რომ ადამიანი შექმნილი მარადიული არსებობისათვის და ეს მადლით იყო მინიჭებული ადამიანზე. როგორც კლიმენტი ალექსანდრიელი ვახსენი წერს, საჩუქრად იყო, აი ესეთ ტერმინს ხმარობს, ადამიანზე მიცემული ეს მარადიული სიცოცხლე და მარადიული ღმერთთან ერთად ყოფნა. ანუ მისი მიზანი იყო ღმერთთან ერთად თან არსებობა, ასე ვთქვათ. და დაკარგა რა ეს, ანუ ცოდვით დაცემის ტრაგედიას ახ ჩვენ შევეხებით დასაწყისში. ის კარგავს ამ მარადიულ სიცოცხლეს და შორდება ღმერთს. და ეს არის დიდი ტრაგედია. და წმინდა პავლე მოციქულიც ამბობს, რომ მთელი ცოცხალი, ანუ ყველა ცოცხალი არსება ელის, ანუ ქრისტეს მეორედ მოსვლას ასე ამავე დროს, რადგან დაიბრუნოს ის მარადიული ყოფა. ადამიანის ელის, რა თქმა უნდა, ადამიანის ბუნება გამოხსნილია ქრისტეს ჯვარცმით და აღდგომით, მაგრამ მეორედ მოსვლის დროს უკვე სხეულებრივი გამოხსნაც იქნება, ესე ვთქვათ, აღდგომაც იქნება, უფრო სწორად გამოხსნა, მაგრამ აღდგომაც იქნება ადამიანის იმდაგვარი სახით, როგორც ქრისტემ აღადგინა საკუთარი ადამიანური ბუნება. ამიტომ ეს როდესაც ძველახთმას ვეხებით, იქ ძალიან ძველახთმის მაგალითებით, ანუ პიროვნებების მაგალითებით ძალიან ნათლად ჩანს, როგორი იყო მათი ყოფა და როგორი იყო მათი მოლოდინი ღვთისგანკაცების და მეორე ჯვარცმის და აღდგომის, ანუ გამოხსნის კაცობრიობის გამოხსნის. ყველაზე ნათელი მაგალითი ერთ-ერთი, რასაც ჩვენ დღეს გადაცემა შევეხებით, არის იობ მართლის ცხოვრება და მისი განსაცდელები და მისი მოლოდინი აღდგომის. და ეს აღდგომის მოლოდინი კიდევ ერთად, აი ძველი აღთქმის კაცობრიობა როგორ ლოდებოდა, ძალიან ნათლად ჩანს აღდგომის ხატშიც. ნუ ფაქტურად აღდგომა ახალ აღთქმაში ჩვენ თუ სახარებებს გადავხედავთ, გადავიკითხავთ, ძალიან მოკლეთ არის ნახსენები ყველა მახარებლის მიერ და თვითონ ანგელოზიც ძალიან ერთი წინადადებით აუწყებს მენესაცხებლე დედებსაც, რომ არა არსაქა, ანუ აღდგა. ერთი თითქოს ანგელოზებრივი ბუნებისთვის ეს ძალიან ბუნებრივი რამ იყო, რომ ქრისტე ღმერთი უნდა აღდგარიყო. ჯვარცმის შესახებაც ესე არის, და ჯვარსაცვეს ეს. ადამიანისთვის იყო ეს ძალიან რთული აღსახმელი და გასაგები და იმიტომ ძალიან დიდი ხანი დაჭირდათ თავდაპირველად მოციქულებსაც, მინასაცხებლე დედებსაც, რომ აი ეს აღდგომის სიხარული ბოლომდე გაეაზრებინათ და თვითონ აღდგომის მნიშვნელობაც გაეაზრებინათ ბოლომდე. თუმცა ერთი სიტყვით არის ნახსენები და თვითონ ხაწერაშიც ესე გამოისახება. ხაწერაში ჩვენ ხედავთ მაცხოვრის ჯოჯოხეთში შეთასვლას ხაზზე და იქიდან მართალთა სულების, ანუ ის ვინც ელოდებოდა ქრისტეს და მთელი, ასე იგი, საუკუნეების განმავლობაში მიუხედავად თავისი ცხოვრებისა, მართალი ცხოვრებისა, მაინც ჯოჯოხეთში იმყოფებოდა, რადგან კაცობრიობა ჭირდებოდა ღვთის გამოხსნა. და ისინი როგორ ამოყავს მერე და იქ ადამიანის ხელიც არის გამოსახული, როგორ ამოყავს ქრისტეს ჯოჯოხეთიდან. აი ამ ისტორიას რო შევეხებით, მე ხვდებით რა მოლოდინი იყო ღვთისგანკაცება და რა დიდი მოვლენაა მე ღმერთის ჯვარცმა და აღდგომა და ალბათ საუბარს ამითაც დავასრულებთ. აი ფიქრობ შესავალში ადამიანის დაცემაზე ვისაუბროთ და შემდეგ აი მაგალითები მოვიყვანოთ, როგორც იობი ვახსენეთ ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი. რა შეეხება დაცემას, ჩვენ ვიცით რომ ღმერთმა დაადგინა ადამი 63-ამას საშვებელისას, მაგრამ აი ამ ნეტარ მდგომარეობაში წმინდა გრიგოლ ნოსელი ამბობს, რომ ეს იყო ედენ, ანუ ნეტარსამყოფელი. ნეტარსამყოფელშიც კი ჰქონდა პასუხისგებლობა ადამს, დაადგინა იგი 63-ამა საშვებელისასა დამუშავება და დაცვად მისა. აი ეს ორი საქმე არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც ადამს პირველ შეცოდებამდე უნდა აღესრულებინა. და თუ დავაკვირდებით, რამაც განაპირობა, რის არ შესრულებამაც განაპირობა მისი დაცემა. რა უნდა ვიგულისხმოთ დამუშავებაში და დაცვაში? დამუშავება არის ის, რომ არ უნდა ვიფიქროთ რაღაცა ამ ქვეყნიური მოქმედება, ის ძალისხმევა, რომელიც მიწადმოქმედს და მიწადმოქმედის ცხოვრებას თან ახლავს. დამუშავებაში გულისხმობა ის, როგორც მამები განმარტავენ, რომ ის გარემო, ის ნეტარ სამყოფელი, რომელიც ღმერთმა მას მიმადლა, არ შეეცვალა, არ გაეუკუღმართებინა და ის პირვანდელი სახე, რომელიც მას ჰქონდა, არ დაკარგულიყო. მაგრამ ეს რომ შენარჩუნებულიყო, მას უნდა დაეცვა ის საამისოთ. და ჩნდება კითხვა, რისგან უნდა დაეცვა ადამს ნეტარ სამყოფელი? ან ვისგან უნდა დაეცვა მას ეს? და მამები ძალიან დიდი ნაწილი ამბობს, რომ საკუთარი თავისგან უნდა დაეცვა ადამს ნეტარსამყოფელი, ანუ
სამოთხე ედემის ბაღი და თუ კი საკუთარ თავისაგან არ დაიცავდა ნებელობა გაუგუღმართებოდა მოხდებოდა პირველ შეცოდება და რაც მოხდა აი ეს იქნებოდა მხოლოდ მხოლოდ ამის საწინდარი რომ გაუგუღმართებულიყო ყოველივე აღმოცენებულიყო კუროის თავი ძეძვი და ეკალი რომ პიროფლიანი ეჭამა რომ ევას ქონოდა ქმისკენ ტოლვა რომ მას ებატონა მასზე პიროფლიანი შეჭამდა პურს ყოველ სულდგმულს ექნებოდა წინააღმდგომა მასთან და ის იდილია რომელიც ღმერთმა მას მიმადლა დაირღვევოდა ამიტომ რადგან მან ვერ შეძლო საკუთარი თავისაგან ედემის დაცვა და პიროვნული ნების გაუკუღმართება აღსრულდა მის მიერ ანუ ცოდვით დაცემა აქედან გამომდინარე ყველაფერი შეიცვალა და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რომ რა იყო ამის წინაპირობა და რისი ვერ გაფრთხილება გახდა ამის მიზეზი. ამიტომაც მე პავლე მოციქული ყოველასათვის ცნობილ სიტყვებს ამბობს რომ ერთი კაცის მიერ შემოხდა სიკვდილი სოფლა და ერთი კაცის მიერ ვარტყოლანი გამოხსნილნი. ანუ პირველი კაცი ბუნებრივი არის ადამი და მეორე არის განკაცებული ღმერთი ქრისტე, თავადვე ღმერთი ქრისტე. და ამისი ცოდნა არის აუცილებელი. ეს არ უნდა იფიქროს თანამედროვე ადამიანმა რომ არის რაღაცა ლამაზი იგავური სახე ან ფილოსოფიური რაღაც სისტემის ნაწილი და სიმბოლოებით გაჟღენთილი სწავლება. ეს იყო რეალური ამბავი, საღვთო ისტორიის ნაწილი, სამყაროს შექმნის შესახებ უწყება, ადამიანის ანთროპოლოგიური განვითარების შესახებ, ანუ განვითარებაში არ უნდა ვიგულისხმოთ რაღაც თანმიმდევრობითი აღორძინება, ეს უფალმა ინება და ასე მოხდა, როგორც ფსალმუნია, ფსალმუნთა წიგნი ამბობს, თავად მამბრძანა და დაებადნეს. აი ეს არის მნიშვნელოვანი. და მნიშვნელოვანია ის, რომ მართალია მოსე წინასწარმეტყველი შესაქმეში თხრობის დროს პირველ დღეს, მეორე დღეს, მესამე დღეს ახსენებს, მაგრამ ეს დროითი კატეგორია კიდე გასათვალისწინებელია, რომ ჩვენთვის არის ნახსენები. და რომ ღმერთი ზედროულია და აღმატებულია დროზე და არ შეიძლება დროითი კატეგორიით ან რაიმე ადგილმდებარეობით ღმერთი შემოიზღუდოს. როდესაც ჩვენ ამბობთ რომ აღდგა, ამაღლდა და დაჯდა მარჯვენი ღმრთისა, აქ არ იგულისხმება რომ მარჯვნივ არის ღმერთი და მარცხნივ არ არის. ღმერთი გარშემო უწერელია. ასევე რაღაც ციკლი არ უნდა ვიგულისხმოთ რომ ღმერთზე სჭირდებოდა დროით კატეგორიაში მეყსაშინა დაბადება მამათა მიერ განმარტებაში არის ნახსენები ეს ტერმინი შეთაშორის ხსენებული გრიგოლ ნოსელი ხშირად ახსენებს ამას რომ ყისიერად შეიქმნა და ჩვენ იმას ვერ ვიტყვით რომ ყველა მამამას იზიარებს მაგრამ ერთ-ერთი კერძო აზრია მკაფიო წარმოჩენილი ეგზეგეტიკაში მეყსაშინა დაბადება ანუ ყისიერად შექმნა სამყაროს ამიტომ ადამი აღორძინდა უფლისნების თანახმად შტაიბერ ამის ნესტოებს სიცოცხლის სუნთქვა შემოვიდა ყოფიერებაში და არა მარტო რიგითი ქმნილება იყო ადამიანი, არამედ ქმნილების გვირგვინი. და ამასთან დაკავშირებით თუ რატომ განმზადდა ყველაფერი, ხმელეთი, ზეცა, ზესკნელი, ქვესკნელი, მწვანვილოვანი და ყველა სულდგმული წყალში და მხოლოდ ამის შემდეგ შემოდის ყოფიერებაში ადამი, აი ამის განმარტება მნიშვნელოვანი არის იოანე ოქროპირის სწავლების თანახმად, რომელიც ამბობს რომ ასე ხდება დღევანდელ დღემდე ყოფით ცხოვრებაში, როდესაც ყველაფერს შესაბამისად განუმზადებენ დიდებულს ან მეფეს და მერე როდესაც ყველაფერი გამზადებულია, შემოდის იგი ქალაქსა თუ რომელიმე სამყოფელში, პალატში. ამიტომ ეს არ უნდა ყოფილიყო უცხო ჩვენთვის და ეს კიდევ ერთხელ ხას უსვამს იმას, რომ ქნილების გვირგვინი ადამი, მაგრამ როგორც უკვე ვთქვით, მან ვერ შეძლო საკუთარი თავისაგან ედემის დაცვა, გაუკუღმართა ნებელობა და დაეცა, მაგრამ ედემის მიღმა დარჩენილს, მასაც და მის მეუღლეს ევას, ესმის სანუკეშო სიტყვები ღვთისაგან, რომ თესლი დედაკაცისა დადრგუნავს თავსა გველისასა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ ეს სიტყვები მათ პირდაპირ მნიშვნელობით ესმით, ეს არის ერთ-ერთი გარდამოცემა, რომ მათ კაინი ეგონათ მესია. უკვე პირველი შობილი ძე ევას მიერ მიიჩნიეს ამ ადამიანად და რომ ამას, ამის აღსრულებას ცირედ ჟამ დამყოვრება ედგა, როგორც მამები
განმარტავენ, ანუ ასე სწრაფად არ მოხდებოდა და გარკვეული დროის შემდეგ აღსრულდებოდა ყოველივე, მათ ვერ გულისხმაყვეს, ანუ მათ არ იცოდნენ. ამიტომაც მიიჩნიეს, რომ პირველი ძე, როგორც უკვე თქვით, იყო კაინი და აქედან გამომდინარე მესია. მაგრამ ადამის მოდგმას, აი ეს სანოგეშო პროტო ევანგელური უწყება, ანუ წინა სახარებისეული სხივი და ნათელი აი ამ სწავლებისა მოეფინა. და უფრო მეტიც, იმდენად დიდი იყო აი ამ მოძღვრების ძალა, ღვთისმსულიერი მოძღვრების ძალა, რომ წარმართაშორისაც გაითქვა ამის შესახებ სწავლება. და ჩვენ ვიცით, რომ უამრავ წარმართულ წიაღში იყო ძალიან ბევრი იგაური პოეტური გამონათქვამი მესიანისტურ მელოდიასთან დაკავშირებით, მათ შორის სიბილინები, ცნობილი სიბილას მთქმელი ქალებიც ყველა აღიარებდა. მართალია, პავლე მოციქული ამასთან დაკავშირებით ამბობს, რომ ჩვენ დედაბერთა მოძღვრებას არ უნდა უსმენდეთ, მაგრამ აქ იგულისხმება ის, რომ არ უნდა გავითვალისწინოთ ზედმიწევნითაც მათი უწყება და რა თქმა უნდა უკუაგდოთ ის, იმიტომ რომ ქრისტე განკაცდა და ქრისტემ გვაუწყო ყველაფერი ჭეშმარიტი. შეიძლება ითქვას, რომ დამახინჯებული ხსოვნა სამოთხისეული და ეს წინასწარმეტყველება ყველა ერში შემორჩენილი იყო, რა თქმა უნდა, სახეცვლილად. არა, სწორედ, მაგრამ შემორჩენილი. წმინდა კლიმენტე ალექსანდრიელი წეს, თუ არ ვცდები ამას, თუ სწორად მახსოვს, რომ აი ამ წარმართებს აი ეს მესიანისტური მოლოდინი, ეს სამოთხისეული ხსოვნა ჰქონდათ და იქიდან ჰქონდათ გადაცემული. სხვა რაღაცასაც წერს, მოთაცემული ანგელოზებისგან ჰქონდათ კიდევ მინიჭებული რაც გარკვეული ცოდნა. თუმცა მესიანისტურ მოლოდინზე როცა ახსენებს, სამოთხისეული ხსოვნა იყო ეს. მესიანისტურ ხსოვნას რაც შეეხება, აი ეს სწავლება სხვადასხვა ფორმით იყო მათ შორის დაუნჯებული და ძალიან ისეთი სულიერი დიდი მიგნებები ჰქონდათ, შეიძლება ითქვას, იქ იყო ქალწულის შესახებ სწავლება, მაგრამ არა ისეთი, როგორიც რა თქმა უნდა ჩვენ გვეუცხა წინასწარმეტყველთა მიერ ღმერთის ზეციდან ჩამოსვლის შესახებ იყო უწყება, და რომ ყოველივე ეს ქალწულისაგან შობა, ზეციდან ჩამოსვლა და ასე შემდეგ წარმართულ წიაღში ყველგან დაკავშირებული იყო გამოხსნასთან. და მნიშვნელოვანია ის, რომ ისინი აღიარებდნენ კაცობრიობის დაცემულობას და რომ თავადვე კაც, ანუ ჩვეულებრივ ლიტონ ადამიანს არ ქონდა იმის ხელმწიფება, არ ძნეობრივი და არ სულიერი, რომ აი ამ დიდი ცოდვისაგან ადამიანს ადამიანები გამოეხსნა. და ამიტომაც იყო საღვთოგანგებულების ჩარევა საჭირო, ამას აღიარებდნენ ისინი. და ძალიან მნიშვნელოვანია ამნიშნით, როგორც უკვე ვთქვით, აი ეს წარმართულ წიაღში არსებული ინფორმაცია. და ეს უნდა ვთქვათ, რომ ხშირ შემთხვევაში არის დამაბრკოლებელი ზოგიერთი ადამიანისათვის, რადგან ნახსენებია ქალწულისაგან შობა, რადგან ნახსენებია ზეციდან გარდამოსვლა, ნებავთ ჩვენი ტერმინით განკაცება, და იგივე გვხვდება ჩვენ წიაღში, ანუ ქრისტიანულ მართლმადებლურ სწავლებაში. ეს პირიქით არის ძალიან მნიშვნელოვანი და არათუ უნდა აბრკოლებდეს, არამედ უნდა განამტკიცებდეს ადამიანს. მაგალითად, ჩვენ ვიცით, კითხვით მოუმართავთ, რომ აი რატომ აქვს ბუდას დაუშვათ მაკურთხეველი მარჯვენა. ეხა ესეთი კითხვაც ყოფილა. მაგრამ სინამდვილეში ჩვენ უნდა ვიცოდეთ ანტიკური პერიოდის და ზოგადად იმ ხანის ჟესტიკულაცია. ქრისტეს მაკურთხეველი მარჯვენა, რა თქმა უნდა მაკურთხეველი მარჯვენა, მაგრამ ბუდას მიერ მსგავსი ჟესტიკულაცია არის ის, რომ ნებისმიერი ადამიანი, ვინც ასეთი ფორმით წარდგებოდა საზოგადოების წინაშე, ის იყო მასწავლებელი და მოძღვრების გადმომცემი. აი ეს ჟესტი, რასაც დღეს ქრისტიანულ წიაღში ეწოდება მაკურთხეველი მარჯვენა, იყო პედაგოგის, მასწავლებლის ჟესტი, რომელიც იწყებდა მოძღვრების ქადაგებას და გავრცელებას. და აქედან გამომდინარე, ეს იყო სამეტყველო ენა და ფორმა, რომელიც იყო ბუდას დროსაც და ქრისტეს განკაცების დროსაც, და არაფერი, ასე ვთქვათ, ბუდიზმისაგან აღებული, არც ჟესტიკულაცია და არც დაუშვათ სწავლება, მით უმეტეს, რა თქმა უნდა, არ უნდა ვიგულისხმოთ. მაგრამ შესაძლოა ესეთი რაღაცები ხშირად აცდენს, ანუ შეცდომაში შეყავს ხოლმე ადამიანი, კითხვებს უჩენს ხოლმე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არასრულფასოვანი ცოდნის გვაქვს, არასრულფასოვანი ცოდნა არის ერთ-ერთი მიზეზი, რომ ასეთ რაღაცებზე ადამიანი ვკოლდება, რომ აი ხაც ესე იგი, ის რაღაც შეცდომაში შედეს თითქოს. ვერი აზრებენ ეპოქალურ და ისტორიულ კონტექსტში. დიახ, დიახ, აი მაგას უბრალოდ, და მე ვფიქრობ, მაგის გააზრებას მე აღარ ცდილობს ხოლმე ადამიანი. აი თითქოს რაღაც წერტილი დაუსვა, რომ ესე იგი, ესე ყოფილა და მე აღარ აგრძელებს შესწავლას. მე ვფიქრობ, აი ის რო აღარ აგრძელებს და იქ რაღაცა წერტილს უსვამს, ეს მაინც უფრო მადლის ნაკლებობაც ეხება
მადლი ჭირდება იმას, რომ შენ ჭეშმარიტების შეცნობის უნარი და სურვილი გაგიჩნდეს. Და მე ამ გზაზე დადგე და სწორედ გააგრძელა. მადლიც ჭირდება, არა მხოლოდ ცოდნა. მე ხშირად ვახსენებ ხოლმე, ცოდნა ძალიან ბევრ ამის განიცავს ადამიანს და ბევრ ამის ააზრებინებს. მით უმეტეს აი ისტორიულ კონტექსტის გააზრება და ეს ღვთისმეტყველო შინაარსი ამის, როცა იცი ცოტა უფრო ფართოდ, მაშინ უფრო ყველაფერს ლოგიკურ პასუხსაც ცემ, მაგრამ მადლის გარეშე უკვე ესეც ვერ გეხმარება ეს ცოდნაც რა, მადლი საჭიროა, სულიერი ცხოვრება. რაღაცა ის გულწრფელი გული, რაც გააჩნდათ აი ყველა იმ ადამიანს, ვინც მადლი მიიღო. აი გული შეიძლება ცოდვით დამძიმებული იყო, მაგრამ გული გულწრფელი ქონდა, რომ ეს ცოდვა მე მონანიების შედეგად მადლი დაიტი. როცა გულწრფელი არ არის გული რაღაცა აი ბავშვური უმანკო თითქოს რაღაცა ამ მდგომარეობას არ ამარა მიაღწევს ადამიანი, მე იმ ცოდნასაც ვერ იღებს სწორედ. და რაღაცა შეცდომაში შედის. ჩვენ ფაქტურად დაცემის შესახებ და მოლოდინის შესახებ შევეხეთ. ძველი აღთქმის კაცობრიობა დაცემ ადამი და ევა და მოყოლებული უკვე ფაქტობრივად აブラამი თუ იქნებოდა თუ მამამთავრები ყველაგან როცა ვკითხულობთ არის წინასწარმეტყველება ღვთისგანკაცების შესახებ და განსაკუთრებით შემდეგ უკვე მესიანისტური წინასწარმეტყველები დიდ წინასწარმეტყველებთან და მწერალ წინასწარმეტყველებთან ბევრ განხვდება რა თქმა უნდა და არა მხოლოდ მწერალ წინასწარმეტყველებთან და თვითონ ძველი აღთქმის ლიტურგიკული მსახურებაც ხო პირდაპირ წინასახეობრივი წინასწარმეტყველება მაცხოვრის განკაცე შეიძლება ამასაც შევეხოთ აი პასექს აი რას გულისხმობდა პასექის დღესასწაულიო და მოგვიანებით და ვისაუბროთ უკვე უშუალოდ ერთ-ერთი მაგალითი გამოვკეთოთ ძველი აღთქმის ადამიანის როგორც ყველაზე ერთ-ერთი მკაფიო მაგალითი როგორ იტანჯებოდა ძველი აღთქმის ადამიანი მიუხედავად თავისი მართალი ცხოვრებისა და ამ მართალი ცხოვრების შედეგად მაინც ვერ იმკვიდრებდა სასופელს და რა დიდი სიხარული იქნებოდა მისთვის აი ეს მომავალი და რამხელა რწმენა ჭირდებოდა როგორც პავლე მოციქული წერს რომ რწმენით აი ეს რწმენის მეცხრე თავი ებრაელთა მიერ ეპისტოლეში აი ეს რწმენის შესახებ წერს რა რწმენით გააკეთეს მათ ეს ყველაფერი იმიტომ რომ აღნათქვამიო მათ ვერ მიიღესო თავისი ცოცხლეშენ ისაც აღთქმული იყო მაგრამ მიეცოდა რომ მომავალში მოვიდოდა ღმერთი მესია განკაცდებოდა იმისათვის რომ მერე ადამიანი განეხვდა და სასფელს შეეყვან და იობის მაგალითზეც გავიხსენოთ რადგან იობი მართლა მრავალმე რამდენი განსასწრების მიუხედავად თითქოს დროს უსწრებს, ანუ თითქოს ძველი აღთქმის ადამიანი პას ისე საუბრობს ბოლოს უკვე ღმერთს ისე პასუხობს თითქოს როგორც ახალი აღთქმის ადამიანი ისე ჭრილიდან გადმოსახედიდან რომ ფაქტობრივად ის უკვე ყველანაირად მიენდობა ღმერთს და ძველი აღთქმის ადამიანს როგორც მას სამი მეგობარი რომ საყვედურობს რომ შენ ცოდვის გამო ისჯები აი ამ ლოგიკას უკვე ამ ლოგიკაზე მაღლადგება უკვე იობის აზროვნება ნუ განსაცდელების შედეგად მაგრამ ამას აღწევს და ანუ ძალიან საინტერესო მაგალითია და მკაფიო მაგალითი ვიდრე იობ შევეხებოდეთ ერთი მაგალითი გამახსენდა ძველი აღთქმიდან და ამით დავასრულებ შესაქმის წიგნთან დაკავშირებით საუბარს და მნიშვნელოვანია რომ შევაჯამოთ შესაქმის წიგნი ქრონოლოგიურად არის ბუნებრივია პირველი წიგნი მაგრამ ამავდროულად არის ერთ-ერთი გვირგვინი ძველი აღთქმის წიგნების კრებულის ამიტომ მართალია ისტორიული ნაწილიც ბიოგრაფიული ნაწილი ჭარბობს შუა ნაწილში შესაქმის წიგნს როცა ჩვენ განვიხილავთ მაგრამ შესაქმის წიგნში ანუ დაბადების წიგნში პირველივე თავებში ნახსენები არის სამყაროს შექმნის შესახებ ადამიანის შექმნა დაცემა დაცემის შემდეგ მანუგეშებელი სიტყვა ანუ მესიანური პირველი სწავლება დასაწყისშივე გაჟღერებული რომელიც ვახსენეთ რომ თესლი დედაკაცისა დაძრგუნავდა თავსა გველისასა და ბოლოს ასევე როდესაც იაკობი აკურთხებს 12 შტოს 12 ძეს ასევე მნიშვნელოვანია მესიანური სწავლება იაკობის მიერ გაჟღერებული და თუ დავაკვირდებით თავში და ბოლოში ეს წიგნი იწყება და სრულდება მესიანური სწავლებით როდესაც საუბარი არის სიმონ ზედა ლევზე მისი შტოს წარმომადგენლებზე რომ ზაკვით მოკლეს კაცი და ჩაუსაფრდნენ მას ეს სიტყვებია ნახსენები და აქ არის წინამოსწავება იმასთან დაკავშირებით რომ ლევიანთა და სიმონიანთა შტო იქნებოდა მოთავე ქრისტეს ჯვარცმისა უსამართლოდ გასამართლებისა და მსჯავრის დადებისა რომელიც გვირგვინდებოდა სიტყვებით ჯვარსაცუ ეგე და ლევიტელები მოგესენებათ არიან მღვდლები და მსახურები და ასევე სიმონიანების ტაძრის მსახურები იყვნენ როგორც მოგესენებათ მნიშვნელოვანია ისიც რომ იუდას ტომთან დაკავშირებით ნახსენებია რომ ის არის ლომის ბოკვერია იუდა მიწოლით მიიძინებს გზაზე გაწოლილა იგი ვერვინ გაბედავს მის წამოყენებას და საუბარი არის ქრისტეზე და იერუსალიმის ერთ-ერთ მონასტერში არის ესეთი ფრესკა და ეს უფრო მეტად ბიზანტიურ ტრადიციაში გვხვდება როდესაც
საწოლზე არის წამოწოლილი ღრმა მაცხოვარი. მხოლოდ და მხოლოდ ქრისტე ზოგჯერ სამკვეთლოსთან გამოისახებოდა ხოლმე ეს იკონოგრაფია და ღვთისმშობელიც არის მასთან ერთად, ან ანგელოზები მსახურობენ ღრმა მაცხოვარს. და ყოველთვის მათ შორის იერუსალიმის ჯვრის მონასტერში არის აი ამ ფრესკის ქვემოთ ესეთი სიტყვები: ვითარცა ლომმან მიიძინა. ანუ ქრისტე სიყრმიდანვე ქრისტეს ხატებაში და იკონოგრაფიაში განჭრეტილი იყო მესია, რომის არის ის ლომის ბოკვერი, რომელზეც იყო ნაუწყები იაკობის მიერ, და ეს არის ფაქტიურად იაკობის წინასწარმეტყველება, რომელიც ასე ცნობილი არაა და არ ვაქცევთ ასეთ ყურადღებას. ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ იერემიაზე, ესაიაზე და დიდ და მცირე წინასწარმეტყველებზე, მაგრამ მოსე წინასწარმეტყველი გვაუწყებს პირველ პროტოევანგელურ უწყებას, რომელიც ვახსენეთ დასაწყისში ხსენებული სიტყვები, და იაკობი ასრულებს ასევე 49 ან 50 თავშია თუ არ ვცდები სიტყვები ნახსენები, შესაქმის წიგნი ასევე მესიანური უწყებით სრულდება. ეს რაც შეეხება შესაქმის წიგს, რაც შეეხება იობს, იობთან დაკავშირებით და გნებავთ სხვა მართლებთან დაკავშირებით, ჩვენ რამოდენიმე სტროფი გვხვდება ხოლმე ეპისტოლეებში. აი მაგალითად ნოეს შესახებ კათოლიკე ეპისტოლეში არის ნახსენები, რომ 8 სული განერა წყლისა მისგან რღუნის, ანუ წარღვნის წყლებს გადაურჩა სულ 8 სული, ნოეს გარდა კიდე დანარჩენი მისი მეუღლე, სამი ძე და მისი რძლები, და ასევე ამბობს მოციქული, რომ დღითი დღე მისი მართალი სული იტანჯებოდა სოდომელთა შორის. აი ესეთი უწყებები არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ამ ძველახთქმისეულ უწყებას იმოწმებენ მოციქულები კათოლიკე ეპისტოლეებში თუ კერძო ეპისტოლეებში, და მნიშვნელოვანია ის, რომ აქ საუბარია კონკრეტულ ისტორიულ პიროვნებებზე და არაიგავურ სახეზე. პავლე მოციქული იობთან დაკავშირებით ამბობს, რომ მოთმინება იობისი გვასმიეს, და ახსასრული უბრალოდ იაკობ მოციქული ამბობს ამ სიტყვებს: მოთმინება იობისი გასმიეს და ახსასრული უფლისაი ვიხილეთ. ამას იმიტომ ამბობს, რომ მოგეხსენებათ, პირველი იერუსალიმის ეპისკოპოსი არის იაკობ მოციქული, რომელმაც მართლა იხილა უფლის ჯვარცმა. ეს იყო ისეთი მდგომარეობა, როდესაც თბილისის მკვიდრმა ადამიანმა პირობითად ყველა მიცოდა თუ რა შეიძლება მომხდარიყო თაწმინდის მთაზე. ასევე იერუსალიმის ყველა მკვიდრმა ადამიანმა იცოდა თუ რა აღესრულა გოლგოთაზე, და მართლაც მათი ხორციელი თვალი მხილველი იყო უფლის ჯვარცმისა. და ამ რეალურად აღსრულებული უწყების წინ ჩვენ ხვდება იობის შესახებ სწავლება, რომ იობის მოთმინების შესახებ ხსმენია. ესე იგი, ძველათქმაში ამაზე დიდი ტანჯო, ამაზე დიდი ვნებულება არავის გამოულია, და ფაქტიურად ქრისტეს ტანჯვის გვერდით არის მოხსენებული იგი. მაგრამ რადგან უკვე ახალათქმისეული უწყება ფერკრთალდება ყველა ადამიანის ტანჯვა, მათ შორის ყველაზე ტანჯული ადამიანისა იობისა ჯვარცმის პარალელურად, იმიტომ რომ მხოლოდ ლიტონი, ანუ მხოლოდ ადამიანი კი არ იტანჯა ჯვარზე, არამედ იტანჯა ქრისტე ჩვენი გამოხსნისათვის. და თუ ტანჯვაზე მიდგება ჯერი, ჩვენ ერთ-ერთ გადაცემაში ვახსენეთ, რომ უამრავი ფარისეველი პოლიტიკური და ეროვნული მოსაზრებით ეცვა იმპერატორთა მიერ ჯვარზე, ანუ იგივე ტანჯვა გამოიარეს, მაგრამ ამას მოკლებული სოტერიოლოგიური ღვაწლი მხოლოდ ტანჯვაა, რომელიც არანაკლები ქონდა იობს. აქ ტანჯვაზე, დათმენაზე, გასაჭირის გადატანაზე არ არის საუბარი. აქ არის დათმენილი, ტკივილი, ხორციელი სულიერის მნიშვნელობით. სულიერი არის ყველაზე უწინარესი და აღმატებული, და სულიერი ასე ვთქვათ, ღვაწლისა და მით უმეტეს გამოხსნელობითი ღვაწლის გარეშე ყველა ტანჯვას ფასი ეკარგება. და მეორე მომგაცხოთინებ, თვითონ ქრისტესთან მიმართებით როცა ვსაუბრობ, თქო პიროვნება ღმერთი, ანუ პიროვნულად უცოდველი, და სიკვდილი ცოდვის შედეგია და ტანჯვა ცოდვის შედეგია, და ქრისტე ამას იღებს საკუთარ თავზე. ანუ სრულიად არაბუნებრივია ქრისტესთვის სიკვდილი, რადგან ცოდვა მასთან პიროვნება ღმერთია და უცოდველია, მაგრამ ის რაც ცოდვილ კაცობრიობასთვის იყო, ის იმას იღებს საკუთარ თავზე. აი ესეც კიდე უფრო მეტად. არათუ ცოდვა, ერთ-ერთ ტექსტში არის ნახსენები, არცა ნაოჭ ბრძვილისა, ანუ იოტის ოდენა ცოდვის მიერ მოქმედებაც კი არ იგულისხმება ქრისტესთან მიმართებაში, და პირიქით ქრისტე არის მამის ნების ათნომყოფელი, მამამ ინება და განკაცდა, სიმდაბლით ამბობს, რომ მამაი უფროის ჩემსა არს,
მაგრამ სინამდვილეში ერთ-ერთ საღვთისმეტყველო წერილში წერია, რომ მან დაგვაგო ჩვენ მამისათან, ანუ ჩვენ შეგვარიგა მამა ღმერთმა. აი ამ ძეობას და მამობას როდესაც ვახსენებთ, კიდე აქაც მნიშვნელოვანი აღნიშნოთ ის, რომ არ უნდა ვიგულისხმოთ ხორციელი მამობა, არ უნდა ვიგულისხმოთ რაღაც იერარქიულობა, რომ უწინარესია მამა და შემდგომ ამისა ყოფიერება შემოსულია ძე. როგორც კი რაიმე მსგავს ვიგულისხმოთ ჩვენ იმ წამსვე ვაუკუღმართებთ ამ მართლმადებლურ სწავლებას და რაღაც იერარქიას და დროით კატეგორიას უწესებთ თავადვე ღმერთს, ამ შემთხვევაში ქრისტეს. ამგვარმა ხედვამ გამოიწვია თავდაპირველად აი ეს ჯერ კიდე ორიგენესთან ისი სუბორდინაცია, ანუ მამა მეტია ძე, მერე ეს არიოზის ერესი და ფაქტურად ყველა ერესი. და დღესაც თუ არა რომ ეს სექტა, იგივე სიმ ფაქტურად იგივე სიმეურებს ხო დოგმატური სწავლებას ახალს რომელი ამბობს, ახლა იაღოვა სექტა იქნება თუ სხვა, ყველა იმეურებს იმავეს, რაც ერესებიც უკვე არსებობდა ეკლესიაში და რასაც პასუხია გაცემული. ამიტომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეს ეკლესიის ისტორიის შესწავლასთან ერთად აი დოგმატური ღვთისმეტყველების შესწავლა პირდაპირ ყველაფერზე პასუხს აძლევს. ერესის წინაამდე გაცემული პასუხი იმ ცოდნას გძენს, რაც უკვე სწორი ცოდნა არის, ანუ მართებული ცოდნა არის მამის და ძის და სულიწმინდასთან მიმართებაში, როგორ უნდა გაიაზროს ადამიანმა ეს. და ამის გააზრების გარეშე ხდება მე უკვე შეცდომაში შეცვლა და ფაქტობრივად ახალი ერესი დღეს არც არსებობს, ყველაფერს პასუხი გაცემული და ახლებული სახე აქვს ამას და ახლებული სახე აქვს მიცემული ამ ახალ სექტებში, ასე ვთქვით. იგივე გამეორდება. სამწუხაროდ თუ ჩვენ დავაკვირდებით აღსარებელი და მაზიარებელი ადამიანებიც არასწორ პასუხს ვცემენ. აი მაგალითად, როდესაც ნებისმიერ ღვთელმოქმედებას აღასრულებს სასულიერო პირი, პანაშვილს გადაიხდის, პარაკლის გადაიხდის და ახსენებს ქრისტეს, როგორც ღვთის ძეს. და თუ კი მას დიალოგი აქვს მრევლის წერთან და კითხავს, როგორ ესმის მას ეს სიტყვები, სკოლის მოსწავლეებთან შეხვედრის დროს, თუ ზრდასრული ადამიანის, ასე ვთქვათ, ზრდასრულ ადამიანთან დიალოგის დროს არის პასუხი, რომ ღმერთის შვილი. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ყოველთვის ხაზი უნდა გაუსვათ, როდესაც ამ ტერმინს ვახსენებთ და კიდევ ერთხელ შევახსენოთ იქამდე, სანამ ამას არ, ასე ვთქვათ, გაიაზრებენ. იმიტომ რომ ერთ-ერთი მამა ამბობს, რომ იერიქონის კედლის დანგრევა და დაცემა არის სამღვდელო სიმტკიცის მაგალითი. ჩვენ უნდა ვიაროთ სამწყსოს გარშემო და შევაგონოს სწავლება იქამდე, სანამ მათსა და ღმერთ შორის აღმართული, წარმართული კედელი არ დაინგრევაო. ამიტომ იქამდე უნდა უმოოროთ, სანამ თავადვე არ გვასწავლიან ჩვენ. ეს რა თქმა უნდა ცუდი რთული გასააზრებელია, რომ შინ არც უბრალოდ მხარი ამის, მაგრამ იმიტომ არის აი მაგალითად პირადი საუბარი არის აუცილებელი ამის. და აი თუნდაც აი იოანე დამასკელის მაგალითად ხო ზედმეტსერმთ გარდამოცემა იმდენად ლოგიკურად არის აგებული სახელმწიფოს ტიპი. რა თავიდან ადამიანი ჯერ სწავლობს რა არის არსი, იქ ხო? რომ ჯერ ღმერთი რო არსებობს. მერე არსი, მერე ჰიპოსტასი, ანუ პიროვნება რა არის. ამის სწორად გააზრების მერე ხვდება როგორ არის სამი პიროვნება ერთ არსებაში. რამის გარეშე ხა როცა პირდაპირ ხორცილ გაგებას სვამს იქ ადამიანი რო იქ მამაა და ძეა, ისე თუ მაშინ მამაა, მაშინ უპირატესი ან მანამდე იყო. თავის თავად ლოგიკური პასუხია, მაგრამ როცა შენიაზრებ რა არის ღვთის არსება და ბუნება და რა არის პიროვნება და როგორ არის სამი პიროვნება ერთ არსებაში, ხო? აი მერე უკვე ხდები, რომ მე იმასაც გასცემ პასუხს, მე უკვე ქრისტეში როგორ არის ორი ბუნება ერთ პიროვნებაში, ეს კიდე სულიერ პრინციპში ეს ორი ძირითადი დოგმატური საკითხია და რაც ეს სახელმძღვანელოს ტიპი ეხმარება ადამიანს, რომ ლოგიკურად ჯერ შესავალი საკითხი ისწავლოს, რომ მე გადავიდეს, ჯერ გაიგოს რა არის არსება, რომ მე გადავიდეს ერთ არსებაში როგორ არის სამი პიროვნება. თავისთავად ამის გარეშე ძნელია მე იქიდან დაწყება სწავლების. იობის შესახებ მამო დრო რომ არ მოგვეწურა, ასე ვთქვათ, რომ ძირითადი სათქმელის არ დაგვჭირს დავასრულოთ საუბარი. მე ვფიქრობ კიდე 20 სიტყვით შეიძლება შევეხოთ პასექის დღესასწაულს, რომელიც პირდაპირი წინასახი იყო ქრისტეს ჯვარცმის, აი რომ თუ კი პასექის დროს ღმერთმა ეგვიპტელთა იმიდან სიკვდილიდან ღვთისასჯელისგან განარიდა ისრაელის ხალხი, ანუ ღვთის ხალხი და ეს პირდაპირ ამ დროს მოხდა ქრისტეს ჯვარცმაც ახალ ამ წელიწადის ამ დროს, როცა პასექი აღინიშნებოდა. ასეკის დღესასწაულზე დაკრული კრავი, რაც პირდაპირ წინასახე იყო ქრისტეს, რომ იქ ძვალი არ უნდა შემოსულიყო, როგორც ქრისტეს ჯვარცმეზე, რაც ძვალი არ უნდა დაეხმაროს. ძვალი მისი არა შეიმუსროს წინასამოწმებლად. ყველა წინასამოწმებლად ფაქტობრივად აი ეს ლიტურგიკული ღვთისმსახურება ძველი აღთქმის პირდაპირ წინასამოწმებლად და ისი აღსრულდა ზუსტად როგორც ეს იყო წინასამოწმებლად. ანუ ჯვარცმა ხდება ზუსტად ასეკის შემდეგ, ანუ როცა მოხდა იქნება პასექი და ეს წინასახე იყო და აღსრულდა ეს
და აღდგომა და მე რე სულთმოფენობაც თავისთავად მაშინ როცა ძველი ახტმისკაცობრიობა მიიღოს ჯული და ეს ერთი და იგივე ღმერთი მოქმედებს ძველსა და ახალ ახტმაში. Მაგრამ აი ძველი ახტმისკაცობრიობისათვის რა დიდი მოლოდინი ყვამაზე დაიწყე ჩვენ საუბარი და აი ზიობის მაგალითი ცოცხალია როგორი ტანჯება და მე რე რაც დიდი სიხარული იქნებოდა მისთვის აღდგომა. Და მე შევეხოთ უკვე აღდგომის დღესასწაულს ამის მნიშვნელობას. იობთან დაკავშირებით ამიტომაც ვახსენეთ ჩვენ კათოლიკე ეპისტოლე იაკობ მოციქულისა მოთმინდება იობისი გვასმის, ანუ რეალურად ისტორიულ პიროვნებაზეა საუბარი და რატომ არის ამისი მკაფიო აღნიშვნა მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ ზოგიერთ ბიბლიისტურ ტრადიციაში იობის წიგნთან დაკავშირებით იყო მცდელობა რომ იგი განეხილათ როგორც იგაური, როგორც ფილოსოფიური, როგორც სიბრძნის წიგნი და არა რეალურად არსებული. და ასევე იყო მცდელობა, რომ წარმოჩენილიყო ამ წიგნის წერილობითი ღირებულება, მაგალითად ის, რომ შუა ნაწილი არის იგაური და პოეტური და თითქოს და ეს არის სიბრძნისა და იგავების კრებული და არა რეალურად არსებული პიროვნების შესახებ უწყება ისტორიული. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ იუდაურ ტრადიციაში იობის წიგნი არის განხილული როგორც სიბრძნის წიგნი და სიბრძნე სოლომონისას შემდეგ არის ქრონოლოგიურად განწესებული ამ წიგნის ადგილი, შეიძლება ითქვას. ხოლო მართლმადებლურ ქრისტიანულ ტრადიციაში ესთერის წიგნის შემდეგ არის იობის წიგნი, რაც კიდევ ერთხელ მიგვანიშნებს იმას, რომ ესთერიც იყო ისტორიულად არსებული კონკრეტული პიროვნება და ისტორიულ წიგნთა რიგშია მოაზრებული და არა მხოლოდ სიბრძნის და იგავის წიგნია იობის წიგნი. აქედან გამომდინარე, თუკი ჩვენ ისტორიულ პიროვნებაზე საუბრობთ და რა თქმა უნდა ასეა, უკვე სხვანაირი სინამდვილის წინაშე ვდგებით და არ შეიძლება არანაირი იგაური სახე არ ვიგულისხმოთ ამ მოქმედებაში. რა შეეხება კონკრეტულად წიგნს, ჩვენ ვიცით, რომ მართალი, წრფელი, უმანკო, უდაუცოდველი კაცია იგი და ამან განაპირობა სწორედ მასზე მოწევნული განსაცდელი და კარგავს ყველაფერს, კარგავს ქონებას, კარგავს შვილებს, კარგავს ჯანმრთელობას და უფლის დაცემული ანგელოზი, ანუ სატანა, წინააღმდგომი, მაბრალობელი, ძველი აღთქმის, ძველ ქართული ტერმინის თანახმად, ცდილობს, რომ ყველანაირად გამოცადოს იგი და ღმერთს დაანახოს, რომ არ იქნება იგი ღვთისმადიდებელი, თუკი წყალობა მოაკლდება მას. მაგრამ ღმერთმა, როგორც გულთამხილონმა, ისის, რომ იობი მაინც მისი მადიდებელი იქნება ყოველგვარ გარემოებაში, ამიტომ ყველა სახის განსაცდელი ეშვება მასზე, მხოლოდ მხოლოდ მისი სიცოცხლე არ უნდა ხელყოს წინააღმდგომმა, ანუ სატანა. აი ამის შემდეგ ეს პირველი მეორე თავია ფაქტიურად, დანარჩენი მესამე თავიდან ფაქტიურად წიგნის ბოლომდე 42 თავამდე არის დიალოგი სამი მეგობრისა და იობისა და არის ერთ-ერთი განმარტება მამების იმასთან დაკავშირებით, რომ ამ სამი მეგობრის მიერ გაჟღერებული სიტყვები არის ძველი აღთქმის კაცის, ასე ვთქვათ, მსოფხედველობის გაჟღერება და ყველა იმ კითხვის, ასე ვთქვათ, წარმოჩენა, რომელიც აქტუალური იყო იმ პერიოდში. ეს რეალურად ასე იყო. რა შეხედულებებიც იყო გავრცელებული იმ დროს, რომელიც ოდვის გამოჩენილება დაშჯილიყო ადამიანი იქნებოდა ეს ფარული თუ ცხადი, აი ამას აჟღერებენ მისი მეგობრები, რომ ესა და ის ხომ არ შეცოდე, ასე ხომ არ გაუღმართა შენი სულა ღვთის წინაშე, ამან ხომ არ განაპირობა ამგვარი განსაცდელი და ასე შემდეგ. იობი ყველა ამ ბრალდებისაგან თავისუფალია. და უფრო მეტიც, თუ ჩვენ დავაკვირდებით, აი ეს სამი მეგობარი პირობითად არის იობის მეგობარი და სინამდვილეში იობი არის ღვთის მეგობარი და არა ამ სამი მეგობარი, ამ სამი პიროვნების მეგობარი. იმიტომ რომ ამ სამ ადამიანს არ ესმის იობისა. და უფრო მეტიც, არა მარტო ამ სამ მეგობარს არ ესმის იობი, საკუთარ მეუღლესაც კი არ ესმის. და საკუთარი მეუღლე ყველაზე ცუდ ფორმას თავაზობს ღმერთთან ურთიერთობისა და ასევე სუიციდს. ვიცით, რომ დაგმევს შენმა ბაგემ ღმერთი და სიცოცხლის სუნთქვას მოსტაცებს იგი მას და ამით, ასე ვთქვათ, დაასრულებს შენ სიცოცხლეს. ეს არის წარმოჩენა მათი მსოფხედველობის. გახსოვთ, როგორც ამბობს მოციქული, როგორც ეკითხებიან მოწაფეები უფალს, რაბი, ვინც ცოდა ამან, ანუ მშობელთა ამისთა. ბუნებრივია, აი ეს მსოფხედველობა სწორედ ამას ეძებს, რომ რაღაცა ცოდვის შედეგია და უშუალოდ შვილის
უძლურება. მშობლების ცოდვა გადადის შვილზე, რაღაც აღსრულდა და შვილი დაისაჯა. შენ შეცოდე ფარულა და შენი შვილები მოწყდა უდაბნოდან ამოვარდნილი ქარის კვალობაზე. აი ამას ეუბნებიან სწორედ. მაგრამ საიდან ვიცით, რომ ღმერთია უშუალოდ იობის მეგობარი და იმხელა სიწმინდე და სიწრფოება აქვს მას, რომ თავადვე ღმერთი, ასე ვთქვათ, უმეგობრდება იობს. თუ ჩვენ დავაკვირდებით იობის და შესაქმის წიგნს და აი ამ წიგნის თხრობას, იობიცა და მოსე წინასწარმეტყველიც მხოლოდ და მხოლოდ არის ავტორი. ანუ ავტორი საუბარია იმაზე, რომ მთხრობელი აი ამ მოვლენისა. მაგრამ მოვლენა თავად უფლისგანა ნაუწყები მოსესთანაც და იობთანაც. და თუ ჩვენ დავაკვირდებით საერთო მოსე წინასწარმეტყველის შესაქმესა და იობის წიგნს აქვს ის, რომ შესაქმეზე მოსესაც და იობსაც თავადვე ღმერთი ეზრახება. და ეს ნიშნავს განსაკუთრებულ სიახლოვეს პიროვნებისა ღმერთთან. და რა თქმა უნდა, ამ საიდუმლოების განცხადება ღმერთს ნებისმიერ ადამიანთან შეეძლო, ისევე როგორც იერემიას, ესაიას და სხვას აუწყა მესიანური წინასწარმეტყველება, მაგრამ შესაქმე მხოლოდ და მხოლოდ ფაქტიურად 2-3 ადამიანს თუ ეუწყა. ეს არის შესაქმე, რომლის ავტორიც არის თავადვე წინასწარმეტყველი და ამიტომაც ამბობენ, რომ ის არის წარსულის მეტყველი, ანუ უკვე აღსრულებული მოვლენის მთხრობელი. ეს არის იობი, ასევე წარსულის მეტყველი, რომელიც შესაქმეზე ზედმიწევნით და დაწვრილებით საუბრობს და ამის შესახებ გვაუწყებს იგავურად და პოეტურად ასევე დავით მეფსალმუნე, რომელიც ფსალმუთა წიგში უამრავს გზის ეხება შესაქმეს. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და რაც შეეხება ტანჯვას, ჩემმა შულამ კითხა ამას იმას, მაგრამ შესაქმეზე ზუსტად, რომ თუ კი მოსემ დაწერა შესაქმე, ანუ პირველი ხუთი წიგნი ბიბლიის, როგორ საიდან იცოდა მოსემ, როგორ შეიქმნა სამყარო და მე დამჭირდა იმის ახსნა, რომ წინასამეტყველება წარსულზე, ანუ ღვთისგან როგორ ეუწყა და როგორ აღწერა მე. კარგი, ბავშვები უფრო საინტერესო კითხვებს სვამენ ხოლმე ხშირ შემთხვევაში, ვიდრე დიდი ადამიანები. დიდ ადამიანებს უფრო გულწრფელი მაძიებლობა აქვთ. დიდ ადამიანებს უფრო ჩვენი პრობლემები. დიდები ხშირად კითხავს სვამენ იმ მოტივაციით, რომელი მოტივაციას ჰქონდათ ქრისტესთან, საბრხეს უგებდნენ მას. ძირითადად საკამათოს. და გამოსთიდეს მას და ეტყოდეს, უამრავ გზის ამბობს მახარებელი ამ სიტყვებს და ჩვენ არა ბავშვური გულწრფელობით, არამედ გამოსასწრებლად გვეკითხებიან, პასუხი იციან და ან კიდევ თუ კი სწორ პასუხს მიიღებენ მოზღვრისაგან, არ მოსწონს და მერე სხვა მოზღვარს ეკითხებიან, იქნებ მათთვის ასურული პასუხი სხვა მოზღვარმა მაინც გასცეს. მაგროს მეხმარება ხოლმე ათენაგორ ათენელის სიტყვები არის, ეს შესავალში წერს, ან თარ აღდგომის ვრცელ ნაშრომს წერს, თავში ახსენებს, რომ ესე იგი ორი სახის დაახლოებით ესეთი სიტყვებია, ორი სახის კითხვის დამსმელი, ანუ კითხვის ავტორი არსებობს, რომ ერთი ვისაც გულწრფელად აინტერესებს და მეორე ვისაც ისედაც გააჩნია, საკუთარი პასუხი შეიძლება არასწორი, მაგრამ ესეში ჯერათით. შენი უბრალოდ შენი აზრი ან კამათში შეყვანა და იქვე წერს, ამათთვისო არ წერს, ნუ წაიკითხავთ, თქვენთვის არ წერენ. ხანდახან როცა კამათს დადებითი შედეგი არ გამოაქვს და ხვდებია ადამიანი, ანუ კამათში არ უნდა შეხვიდე. ხშირად მეკითხები რა დროს ჯობია პასუხი გავცეთ და როცა ატყობ, რომ შენი სიტყვა სიკეთეს არ მოიტანს, არც იმ ადამიანს არ აინტერესებს გულწრფელად, მაშინ არ ღირს აქ დროს საუბრის გაგრძელება, რა თქმა უნდა. საუკეთესო მაგალითს გვაძლევს ქრისტე, როდესაც ქრისტეს ეკითხებიან, ქრისტე არ პასუხობს და ეუბნება ესეც სიტყვას, მეცა კითხო შენ. და ამით ხდება ადამიანის ლუსტრაცია ამ შეკითხვაზე თავადვე, როდესაც შეკითხვით პასუხობ, მისი პიროვნება, პიროვნული ნება, მისი მსოფხედველობა, მისი სულისკვეთება წარმოჩინდება, როდესაც ის ვალდებული ხდება, რომ ამ კითხვაზე გვიპასუხოს და ამის შემდეგ ჩვენ უპასუხოთ მას. აი მაგალითად, ნათლისცემა იოანესი ქრისტესგან იყო, ანუ კაცთაგან, და ვერ პასუხობენ ისინი, იმიტომ რომ საბრხეს უგებდნენ, იმიტომ რომ სხვა ჩასაფრებული პოზიციით აჟღერებდნენ ამ კითხვას. და აი ეს საკვანძო კითხვა მათი წარმომავლობის, მათი სულისკვეთების წარმომჩენი იყო და უმეტეს წილად ქრისტესთან დიალოგის დროს ისინი ჩუმად განერიდებოდნენ აი ამ კონტრ კითხვით. სხვათაშორის მე მქონია ეს პრაქტიკული გამოცდილება, ის სექტანტებს ახასიათებთ ხოლმე, რომ ესე ვთქვათ, რაღაცა კითხვას დაუსმევენ ადამიანს, მე იქიდან დაახლოებით პასუხი იცი, რასაც კი პასუხებს ადამიანი, ამ სფეროში გარკვეული არ არის, მე ლოგიკურად მიდიხარ მეორე კითხვაზე, მესამეზე და ბოლოს მიდიხარ იქ, რომ ადამიანი დაითანხმო შენ სწავლებას. და როდესაც კითხვაზე კითხვით შეუბრუნებ, აი თუ კი ეს ამ კითხვას მისო, მაშინ როგორ არის ის, მაგალითად ქრისტე რო ამბობს, რომ მე და мама, ვინც მე მიხილა, мама იხილა, ხო? და სიტყვაზე ვლაპარაკობ ერთ-ერთი. ამაზე შეიძლება და პასუხი არის ხომ უკვე მრისხანება, უკვე აგრესია იქიდან.
ეს კიდევ ერთად აჩვენებს ადამიანს, აი რა უნდა მეორე ადამიანისგან, რაც ანუ ამ კითხვას რატო უსვავს, უნდა რომ ისთვის კარგი უნდა თუ რაღაც შეცდომაში შეყავს. თვითონაც ის ხანებაში დაუბრუნდეთ თემას, ცოტა გადაუხვიეთ, მაგრამ მე მგონი კარგი გადახვევა იყო საინტერესო. იობის ტანჯვას რაც შეეხება, ვახსენეთ ამ წიგნის შინაარსი, ისტორიული წარმომავლობა და ძირითადი ხაზი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი, რითაც ცნობილია ეს წიგნი და რითაც ცნობილია თავად იობის პიროვნება, ეს არის მისი მრავალუნებულება, ანუ ტანჯვა. და აი ეს ტანჯვა არის ხორციელი, არის ფსიქოსომატური და არის სულიერი. და ყურადღების მიღმა არ უნდა დაგვრჩეს ჩვენ მართალი, წმინდა და წინასწარმეტყველი ადამიანების სიტყვები, რომლებიც მიუხედავად მათი სიწმინდისა, მათი უმანკოებისა, მაინც საკუთარ თავს მოიაზრებენ ჯოჯოხეთის წილ. როდესაც მოუა უწყება იაკობს ხანში შესულს, რომ მისი საყვარელი ძე იოსები დაგლიჯა ნადირმა და მის მიერ ნაჩუქარი კვართი დაფლეთილი თხის სისხლში ამოვლებული მოაქვთ, ამბობს მამამთავარ იაკობი ასეთ სიტყვებს, რომ შავეჩი დამწუხრებული ჩავა ჩემი სული. ესე იგი ჯოჯოხეთი, როდესაც შავეთი არის ნახსენები, მნიშვნელოვანია სხვადასხვა ტერმინები გავიხსენოთ. ეს არის პრეისპოდნია რუსულად და შეოლ არის ნახსენები ებრაულ ტერმინში. რა ყველა თარგმანში აქ იგულისხმება ჯოჯოხეთი და დამწუხრებული იაკობი ამბობს, რომ ჯოჯოხეთში წავა მისი სული შვილის გარდაცვალების ტკივილით. ყველაზე დიდი და სასოწარკვეთილი სიტყვები იაკობის მიერ გაჟღერებული, თუ ჩვენ დავაკვირდებით შესაძლოა მხოლოდ და მხოლოდ ეს მონაკვეთია. ხო, სხვა ყველა შემთხვევაში იმედიანია იაკობი და მას აქვს იმედი მისი სიწრფოებისა, მისი ქონებისა, მისი სახლიკაცისა, მისი ძეებისა, რა თქმა უნდა ღვთისა, მაგრამ ამ შემთხვევაში მას არა აქვს ნუგეში. ეს იმ მდგომარეობას გავს, რომელიც ნახსენებია რაქელთან დაკავშირებით. მართალია ისტორიულად ეს არ მომხდარა, რაქელი უკვე გადაყვა მშობიარობის ტკივილს და დაკრძალა კიდევაც იაკობმა, მაგრამ როდესაც ბეთლემში მოწყდა 3000 ყრმა, ნახსენებია, რომ როგორც იაკობის საყვარელი მეუღლე რაქელი, ანუ დედა ეთნარქი იაკობის მეუღლე რაქელი ტირის ისრაელიანებს და არა უნდა ნუგეშინისცემა, რაქელს ტიროდა შვილთათვის და არა უნდა ნუგეშინისცემა. აი ეს მდგომარეობა ნახსენები, შვილმკვდარი მამა და შვილმკვდარი დედა აქ ნახსენები, რომელიც ძალიან დიდი ტკივილის მქონია და რომელიც ჯოჯოხეთშივე მოიაზრებს მის თავს. ასევე იობი ახსენებს, რომ შავეთში ჩავა ადამიანი, რა აზრი აქვს ადამიანის სიცოცხლეს, იხეტიალებს ჟამ ერთ, ანუ რა არის მისი ცხოვრება. ფსალმუში მეფსალმუნი ამბობს, რომ 80, 70, 80 წელი ცოცხლობს ადამიანი, უმრავლესი შრომა და სალმობა, და ეს 80 და 60, 70 და 80 წელი არის უკვე თუ ძლიერებასა შინა იყოს, ანუ თუ ჯანმრთელი ადამიანი ამდენ ხანს იცოცხლებს, ამ სიცოცხლის მანძილზე უმეტესად იწვალებს შრომაში და ჯაფაში იქნება, ანუ ადამიანის ყოფას იმემკვიდრებს, პიროფლიანი იქნება ადამიანი და ბოლოს გარდაიცვლება. და გარდაიცვლება ადამიანი და ძველი აღთქმის მოქალაქე რას ფიქრობს? დაიმკვიდრებს შავეთს. ანუ დროებით კი არ მიდის იქ, არამედ იმკვიდრებს ამ სამყოფელს. და ყველაზე დიდი სასოწარკვეთილების მომტანი ძველი აღთქმის ადამიანისათვის იყო ეს დასასრული, რომ მივდივარ ჯოჯოხეთში, რაც არ უნდა მართალი და წრფელი ყოფილიყო ადამიანი. აი მაგალითად ნახსენებია ენოქზე, ერთი წინადადებით დადიოდა ენოქ წინაშე ღვთისა და აღარ იყო. ანუ გარდაიცვალა ენოქი, ყოველთვის ჰქონდა ღვთის ხსოვნა და გარდაცვალებული ენოქი მიდის სად? შავეთში. შავეთში მიდის ნოე, შავეთში მიდის აბელი, შავეთში მიდის ნათლისმცემელი, შავეთში მიდის ყველა, ვინც მართალი არათუ ავაზაკი, არათუ კასის მკვლელი და ლევიტელი და სხვა, რომელიც თანაწარხდა და იყო ასე ვთქვათ უსჯულო, არამედ მართალი ადამიანი. ამიტომ ბუნებრივია ის მოლოდინი, რომელიც ძველი აღთქმიდან მოყოლებული ვიმემკვიდრებთ ჩვენ და ახალი აღთქმის მოქალაქეებსაც გვაქვს და ამ სიტყვებით მთავრდება,
აპოკალიფსი ჰე მოხვიდო და უფალო, ჰე მოხვიდო და უფალო, არა მარტო ჩვენი საკუთრი ახალახმისეული მოქალაქების ტერმინი, არამედ უპირველეს ყოვლისა ძველახმაში აღმოხდა ჯერ ადამიანს ეს სიტყვები, რომ მოდი და განკაცდი და ხსნელი და ცხებული გჭირდება ჩვენ, რომ ეს ყოველივე დაასრულოს. მაგრამ ეშმაკის მანქანება მდგომარეობდა იმაში, რომ მართალია ქრისტემ უკანასკნელთა ჟამთა შეიმოსა ხორცი და ყველა ცოდვა გამოვლენილი იყო უკვე და ამ დროს, როდესაც წყლულის სიმწიფე იყო სულიერი, სწორედ გონიერი მკურნალი, ანუ გაკაცებული ღმერთი მაშინ მოვიდა სოფლად. მაგრამ ეშმაკის მანქანება, ცხებული და მხსნელი, დაანახა სხვაგვარად, რომ ეს ამქვეყნიური მიწიერი პრობლემების მომგვარებელი უნდა ყოფილიყო. ისე მაინც წავიდნენ, ესეც ხუთი წუთი დაგვრჩება მაგ დაახლოებით და მე მინდა ეს საუბარი დავასრულოთ გადაცემაში აღდგომის სიხარულთან დაკავშირებით და ამას ყველაზე მეტად გვააზრებინებს ერთის ხრისი ჯვარცმის მოვლენები, როცა ჩვენ უყურებთ როგორი შეშინებულები არიან, მოციქულები, დაბნეულები არიან, ხო, მიმოფანტულები არიან და ამ დროს უკვე მერე მენელსაცხებლე დედების მაგალითი, მათი რწმენა ძალიან ესეთი ცოცხალი მაგალითი არის და როგორ ნენელა ხდება მათი რწმუნება აღდგომის და შემდეგ უკვე აი კვირა ცხოვრობა, როცა დღესასწაულობთ, ანუ აღდგომიდან მერვე დღე, შემდგომად რვისადღისა, როგორც ახარებაში, ანუ შემდეგ კვირას, როცა ეცხადება და თომას პირველი აღიარება უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. ანუ პირველად მოციქულებმა მანამდე კი ბევრჯერ არის ნათქვამი, რომ შეხარ მესია, შეხარ ძეღვთისა, სასწაულების მოხდენის დროს, მაგრამ აი ესე ცხადად პირდაპირ ნათქვა, პირველად თომას მიერ ითქვა, რომ შეხარ უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. პირდაპირ ღმერთს როცა უწოდებს მას და აი ამ დროს ხდება უკვე და შეხბერამად სულიწმინდა გადასცემად სამღვდელო მადლი, სამღვდელო მთავრო მადლი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია სახარებაში და არ ვაქცევთ ხოლმე ყურადღებას ამ სახარებაში, რომ თომას რწმენის გამომდინარე, თომას ამბავიდან გარდა არის ეს მნიშვნელოვანი სიტყვები, რომ შეხბერამად სულიწმინდა და გადასცემად სამღვდელო, ვისაც შეკრავთ აქ ქვეყანაზე შეკრული იქნება, საში ვისაც გახსნით, გახსნილი იქნება. ეს სხვა თემაა, სამღვდელო შეიძლება ცალკე გადაცემა ჩაიროს ღვთისმსახურებასთან დაკავშირებით. ამაზეც ხო ბევრი კითხვები ის მოგდეს და ამის გააზრების შედეგად უკვე ადამიანი ხვდება რა არის ღვთისმსახურება. და მეორე აი ეს მოციქულთა სიხარული და მოციქულთა სიხარულამდე ხედავთ რომ რამდენიმე ადამიანი გასაკუთრებულ გმირობას იჩენს და ნიკოდიმო იოსებ არიმათიელზე ვინც გარდამოხსნა ქრისტეს სხეული და წერე რომ იკადრა და გარდამოხსნა ანუ შევიდა პილატესთან და ეს იკადრა ბერძნულში არის ნუ პილატესთან შეესრულება და მასაგან მდიდარი ადამიანი იყო მაგრამ ქრისტეს გარდამოხსნა გულისხმობდა ფარისეველთა კრებულიდან გაგდებას ხო ეს იკადრა ბერძნულში ესე იგი ანტიკურ მე ტერმინი არ მოხსნა მაგრამ ანტიკურ ბერძნულში გამოიყენებოდა მითოლოგიაში გმირებთან დაკავშირებით როცა რაღაცა დიდი გმირობა უნდა ჩაედინათ ანუ რაღაც გმირობა უნდა აღესრულებინათ და უფრო მოგვიანებით ბერძნულში აი გამბედაობასთან თითქოს დიდი ხანი რო ელოდება ადამიანი და მე რამ ნაბიჯს რო გადადგავს და მართლა ასე იყო მათი ცხოვრება როგორც ნიკოდიმოსის ფარული მოწაფე იყო მაგრამ მე გადადგა ეს ნაბიჯი და ეს დიდი გმირობა გამოავლინდა. იქვე არის ნახსენები მენელსაცხებლე დედები, რომელიც იკითხება მენელსაცხებლე დედათა კვირის დროს და რატო ერთმანეთთან კავშირი აქვს ორივემ დიდი გმირობა გააკეთა ამ მენელსაცხებლე დედებმა ამ ხალხმა, მაგრამ საბოლოო სიხარული მე უფრო აი კვირაცხოვლობას დგება. და როგორც აი ხათას მინდა ეს რამდენიმე წუთი დაგვრჩა 3-4 წუთი ხათასაც დაუკავშიროთ, რომ რამდენად დიდი სიხარული იქნებოდა ის, რომ ქრისტე ჯვარცმის შემდეგ სულით ჩადის ჯოჯოხეთში და იქიდან ძველი აღთმის ადამიანები ამოყავს სასუფეველში და სამოთხეში. ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა ზოგადად ამ თემის დაგვირგვინება, იმიტომ რომ ჩვენ წირვის დროს სანამ ბარძიმ ფეშხუმს ავამაღლებთ, თქვენ რა თქმა უნდა ძალიან კარგად მოგეხსენებათ და ვიტყვით შენი შენთაგან შენ და შენ წირველნი, იქამდე არის პატარა საღვთისმეტყველო კონსპექტი შეიძლება ითქვას, რომელშიც ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ, სულიერი პროგრამა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა ვხედავდეთ ამ მოვლენას. რომ ჩვენ ვიხსენებთ მომხსენებელნი უკვე საცხოვრებელის ამის მცნების, ანუ გამომხსნელობითი ღვაწლი ახსრულდა ღმერთო ამით. რითი? ჯვარცმისა, შენი ჯვარცმით, სამდღე საფლავად დადებით, ჯვარცმისა, სამდღე დაფლვისა, აღდგომისა, ზეცად ახსლვისა, მარჯვენი დღმრთისა და მამისა დაჯდომისა და დიდებულისა, ყვალად მოსვლისა. ჩვენ ზოგჯერ ქრისტიანობა გონია ქრისტეს ბაგაჟში შობა, სიმდაბლე, მხოლოდ და მხოლოდ და ამაზე ფოკუსირდებით. ეს არის ერთ-ერთი საცდური. შობის შემდეგ არის წინადაცვეთა და უამრავი სხვა მოვლენა, ნათლისღება და ჯვარცმა. ზოგიერთი ადამიანი სულიერ მზერას აჩერებს ჯვართან, აი ამ ტანჯვასთან.
ზოგიერთი ადამიანი მხოლოდ და მხოლოდ როგორც მოციქულებს, მოწაფებს ქონდათ ეს შეცდომა, ასე თქვა და გულუბყვილო დამოკიდებულება, კარგია ჩვენთვის აკაყოფაი და ამბობენ რომ კარგია მადლის განცდა თაბორის მთაზე და უქმნეთ ახა სამ ტალავერ და არაიცოდნენ რასა იტყოდნენ. აი ასე იღებს აღდგომის დიდებულებას, სიხარულს და საღვთო მადლს, მაგრამ აღარ აგრძელებს კიდე სხვა ხედვას, აღარ აძლევს გასახან საკუთარ თავში, რომ აღდგომის შემდეგ არის ამაღლება. მარჯვენი ღვთისა და მამისა დაჯდომა და ასევე მეორედ მოსვლის მოლოდინი რომ გვაქვს ჩვენ. მოველი აღდგომა სამკუთრეთის და უტრეთი და აღდგომა მერმისამეს საუკუნისასა. აი ეს არის მნიშვნელოვანი, აი ამ ღვაწლის გააზრება და წმინდა ევქარისტიული კანონის დროს, ანუ წირვის დროს, ეს არის ძალიან მოკლედ ნათქვამი და სულ ყოველთვის სულიერ თვალსაწინელში ადამიანს უნდა ქონდეს ეს ამ სულიერი ღვაწლის ერთმთლიანობა. არ შეიძლება ცალკე საფლავად დადება და მნიშვნელოვანია ასევე ყველასათვის, ყველა სამღვდელოსათვის ცნობილი აი ეს ლამაზი სიტყვები, პოეტური და ღრმად სულიერი, საფლავად ხორცითა შთახეთ ხოლო ჯოჯოხეთ სულისა, სულითა და საყდარსა მამისა და სულისა თანა განუშორებელიყო. აი ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ეს ვიცოდეთ ჩვენ და ვუთხრათ მრევლს და განუმარტოთ, რა იგულისხმება აი ამ სიტყვებში, რა დიდებულება დაუნჯებული და რა თქმა უნდა რომ ყველაფერი ეს ერთია. ჯვარცმა, საფლავად დადება, აღდგომა და ამაღლება და მოლოდინი ასევე სულთმოფენობისა, მოლოდინი ამაღლებისა, შემდგომად არამრავალთა დღეთა მოგივლინოთ თქვენ სხვა იგი ნუგეშინის მცემელი ქრისტე ამბობს. თუ მე არ ამაღლდები, სხვა ნუგეშინის მცემელი არ მოვა. ანუ სულიწმიდის შესახებ სწავლება უკვე, რომ სულიწმიდის მადლის მოლოდინი უნდა ქონდეს მოწაფეებს და მისი ამაღლების გარეშე ეს არ მოხდება. არ ეთმობათ ქრისტე, უფრო მეტიც ამაღლებული ქრისტე ვერ დაიტია მოწაფეებმა, დგანან და ელოდებიან, თუ როდის დაბრუნდება ისევ ამ საოცარი სახელველის შემდეგ და საჭირო ხდება ორი ანგელოზის უწება, კაცნო ძმანო რაისას დგას იესო რომელიც იხილეთ, აღმავალი ასევე ნახავთ მეორედ მოსვლის დროს, როდესაც დაბრუნდება დიდებით. და წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს ძალიან მნიშვნელოვანი და ღრმა სულიერი განმარტება ეს, ამაღლების წინ კიდევ მიწიერი კითხვებით მიმართავდნენ ქრისტეს, ვიდრე მდის მოაგო სასუფეველი ისრაელს, ანუ როდის დაუბრუნდება ძველი დიდება. და დასანანია ის, რომ თვისთა თანა მოვიდა ქრისტე და თვისთა იგი არა შეიწყნარეს. და ფაქტიურად თუ ჩვენ დავაკვირდებით, მოწაფეებს მდუმარედ შორდება ქრისტე. ქრისტემ ამ კითხვაზე პასუხი აღარ გასცა მათ. და აი ამ სიმაღლეს, ამ დიდებულებას ჩვენ გვანახებს იოანე ოქროპირი, რომ ამ ქვეყნიური კითხვის დასმის ასე ვთქვათ, მიწიერი სიმძიმიდან გამომდინარე, ქრისტე ამაღლდა მდუმარედ და აღარ გასცა მათ პასუხი, იმიტომ რომ მათ არ ესმოდათ ამაღლების წინაც მისი და აი ეს კითხვა დატოვა უპასუხოდ. ამიტომ მნიშვნელოვანია ის, რომ გვახსოვდეს და გვწამდეს ამაღლება ქრისტესი და ველოდეთ, რომ დიდები დაბრუნდება სწორედ ასეთი ფორმით ქრისტე, როგორც ეს ჩვენ ანგელოზებმა გვაუწყა მოწაფებს და მოწაფებმა, ანუ მოციქულებმა გვაუწყეს ჩვენ საქმე მოციქულთა წიგნის მიერ. მადლობა მამა მობრძანებისთვის, ჩვენი დრო ამოიწურა გადაცემის დრო. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ეს თუმარი ბრძანდებოდა მამა იაკობ მუჯირი, ჩვენ ამით გემშვიდობებით, დროებით, მომავალ შეხვედრამდე.